Brundabit realur sirtseshi shromis inspektsias enicheba uplevevaldebuleba mzime mavne da sashiroebis shemtsvel samushaoze chaataros shemotsmebebi da darguebis aghmochenis shemtkhovashi amokmedo sanktsiebi. Jandatsvis saministro mtavroba shromis usaptkhovebis shesakheb akhali kanu proekti tsarudgina. Paralelurat ademianis uplebata stavlebisa da monitoringis tsentris sakhalkho damtsvelis aparatisa da Friedrich Ebertis fondis organizebit konferentsia gaimarta romelis aseve shromis inspektsiis momavals miezqna. Mesiamulebi tsarmogidgent ჩვენ სტუმრებს ლინა გვინიანიძე ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სოციალური უფლებების პროგრამის დირექტორი თამარ ჩუგოშვილი გვეყოლება ჩართვაზე პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის თავმჯდომარის პირველი მოადგილე და ელზა ჯგერედაია ჯანდაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით. მადლობა რომ მოხვედით ლინა თქვენგან მინდა რომ დავიწყო ლაპარაკი მინდა რომ თქვენ დიდი ხანია ლაპარაკობთ რამდენად მნიშვნელოვანია EMC დიდი ხანია ლაპარაკობთ რამდენად მნიშვნელოვანია შრომითი უსაფრთხოება და კანონმდებლობა კანონმდებლობის არსებობა ამ იმართულებით და მუდმივად მიუთითებთ იმაზე რომ არ არსებობს პოლიტიკური ნება დღევანდელი შეხვედრის მერე თუ გამოჩნდა ეს ნება რამდენად ერთსულოვანი იყო ხელისუფლების სხვადასხვა შტო როდესაც მიმდინარეობდა დისკუსია შრომითი უფლებების შესახებ მოგესალმებით. დღევანდელი კონფერენციის მიზანი პრინციპში თქვენ თქვით რომ ეს იყო შრომის ინსპექტორების მომავალთან დაკავშირებით, ანუ ჩვენ გვინდოდა რომ ყველა ის აქტორი, სუბიექტი, ვინც არის პასუხისმგებელი ამ თემებზე, რაღაც ერთ სივრცეში მოგვეყარა მათთვისავი და გვენახა მათი პოზიციები, მათი არგუმენტები და წინააღმდეგობები, სად შეიძლება დაგვენახა მათგან. მოლოდინის არ გქონდა იმის რომ აბსოლუტურად ერთგვაროვანი შეიძლება დაყოფილიყო არგუმენტები, თუმცა ძალიან კარგია ის რომ ყველა სუბიექტმა, ვინც იყო კონფერენციაზე მოწვეული, ძალიან ცხადად გააჟღერა ის, რომ შრომის ინსპექტორების გაძლიერება, მისი გარდაქმნა და შრომითი უფლებების დაცვაზე სახელმწიფოს პასუხისმგებლობის გაზრდა, ეს არის ალტერნატივო მომავალი, რომელიც აუცილებლად ძალიან მალე ხელისუფლებამ უნდა რეალურად შექმნას. ეს იყო მესიჯი საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან, ეს იყო მესიჯი საქართველოს პარლამენტის მხრიდან და ეს იყო მესიჯი ჩვენი ძალიან ბევრი საერთაშორისო პარტნიორის მხრიდან. ამდენად შეიძლება ითქვას, რომ კონფერენციის ერთი შეხვედრის ფარგლებში რაღაც ტიპის პოლიტიკური კონსენსუსი თითქოს მიიღწა და სწორედ დღეს თქვენს აღნიშნეთ საქართველოს მთავრობაზე გავიდა კანონპროექტი, რომელიც გარკვეულ ცვლილებებს ამ მიმართულებით მოიცავს. ეს შეიძლება იყოს ერთგვარი ნიშანი იმის, რომ პოლიტიკური ნება ნელ-ნელა შეიძლება რომ იქმნება, თუმცა ჩვენ ვიცით როგორი ზეწოლის, როგორი ძალიან ბევრი ქმედების აქტივობის შემდეგ მოведით ამ ნაბიჯამდე და ეს ნაბიჯიც რამდენად ეფექტიანი არის მეორე საკითხი. თუმცა ბუნებრივია კონფერენციის შინაარსი და ის რაღაც პირველ და კონსენსუსი თითქოს ჩანდა ყველა შტოს მხრიდან, ეს არნიშნავს რა თქმა უნდა იმას, რომ ჩვენ ის წინააღმდეგობები, რასაც ვაწყდებოდით, ძალიან მალე მოგვარდება, თუნდაც ეკონომიკური გუნდის მხრიდან, თუნდაც ბიზნეს ორგანიზაციების მხრიდან და მათი მხრიდან დღეს ჟღერდებოდა იგივე არგუმენტები. ისინი კვლავ ძალიან აქტიურად უწევენ წინააღმდეგობას ამ პროცესს, თუმცა არის გარკვეული საღი აზრიც და საერთაშორისო ვალდებულებებიც, რომელთა წინააღმდეგობას უბრალოდ უკვე ძალიან რთულია რომ გაწიო და მხოლოდ ეს ცვლის და მიმართულებას უცვლის რეალურად პროცესებს. ამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პოლიტიკური ნება ნელ-ნელა უფრო იქნება და გარდაქმნის პროცესს ჩვენ ახლა ვაკურთებით და ვხედავთ, თუმცა რამდენად მყარი და ძლიერი იქნება ის იმისთვის, რომ ერთის მხრივ სწორი მექანიზმი შეიქმნას და მეორის მხრივ მართლა აიღოს სახელმწიფო პასუხისმგებლობა რეალურ ახსნას რულებაზე, ეს არის უკვე დროისაგანი და ჩვენ დავაკურთებით ამას. ელზა, ძალიან კონკრეტულად რა ვილაპარაკოთ, რას გულისხმობს ცვლილებათა პაკეტი, რომლის შესახებაც დღეს ჯანდაცვის მინისტრი ლაპარაკობდა? ეს არის ახალი კანონი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, რომელიც განსაზღვრავს როგორც დასაქმებულის, ასევე დამსაქმებლის და ასევე მესამე პირის უფლებამოვალეობას, სადაც შრომის უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით, რომელიც დაიცავს დასაქმებულის შრომის უსაფრთხოებას და გაუმჯობესებს მის გარემოს და დაიცავს ასევე იმ რისკებისაგან, რაც რა რისკებიც დგას სამწუხაროდ, მხოლოდ ამ ეტაპზე საუბარი არის მძიმე მავნე და საშიშპირობებიანი სამუშაოებში, ანუ ამ ნუსხაზე უკვე დაწყებულია მუშაობა, ჩამონათვალი, რომელი მიეკუთვნება ამ სამუშაოებს, რაზედაც პირდაპირ ვალდებულება ეკისრება ჩვენს დამსაქმებლებს, ის კომპანიები, რომლებიც ეწევიან მძიმე მავნე და მომეტებული საფრთხის მქონე სამუშაოებს, ვალდებულება არის დარეგისტრირდნენ ეკონომიკური საქმიანობის მიხედვით საჯარო რეესტრში და რეგისტრაციის გარეშე საქმიანობა ცხადია, ეს ჯარიმით შემოიფარგლება. ეს არის სიახლე, რაც ამ კანონით არის. მეორე სიახლე ის გახლავთ, რომ თავად ინსპექციის შესვლა და ინსპექტორის მიერ შემოწმება შრომის უსაფრთხოების ნაწილში და თუ კი ეს ხელის შეშლით იქნება დამსაქმებლის მხრიდან გამოწვეული, მაშინ ამ შემთხვევაში ინსპექტორების ხელის შეშლაც ჯარიმით განისაზღვრება, აქაც არის შესაბამისი ოდენობა.
და არის განსაზღვრული ასევე ადმინისტრაციული სახელების ფორმები, როგორიც არის გაფრთხილება პირველ რიგში, შემდეგ არის ჯარიმა და სამუშაო პროცესის შეჩერება, თუ კი ეს კრიტიკულ შეუსამამობას ექნება ადგილი, და კრიტიკული შეუსამამობა კარგად მოგეხსენებათ, სადაც უბედური შემთხვევების მაღალი რისკი არსებობს და სამუშაო პროცესის შეჩერებაც კი გამოიწვიოს ამან. გასაგებია. ჩვენ ახლა ჩართვაზე ყავს თამარ ჩუკაშვილი, პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. თამარ, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა დრო რომ გამონახეთ და გვერდთვებით პირდაპირ ეთერში. საკონსტიტუციო განხილვებისას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი სწორედ ეს იყო: შრომითი უსაფრთხოების ჩანაწერის გაკეთება მთავარ დოკუმენტში. თქვენ თუ უჭერდით ამ იდეას მხარს და თუ კი არ უჭერდით, რა იყო მიზეზი, რა გეგულებათ კარგ მექანიზმად, რომ თქვა მსგავსი ტიპის ცუდი ამბები, რომელიც ხშირად გვესმის, ხო ცუდი თუ კი ძალიან მსუბუქი ნათქვამი არ არის, რაც ხშირად გვესმის ბოლო წლების განმავლობაში, აღარ განმეორდეს და რაღაცნაირად მოგვარდეს ის პრობლემები, რომელიც შრომითი უსაფრთხოებისა თუ ზოგადად შრომითი კანონმდებლობის მხრივ არსებობს ქვეყანაში. დიახ. თუ ჩვენ უკავშირებთ ამ საკითხს საკონსტიტუციო რეფორმას, არ ვიცი ეს რამდენად აუცილებელი არის, მაგრამ თუ შეგვიძლია ამ კონტექსტშიც ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც ნამდვილად მოსაზრებები იყო გაყოფილი, შეეხებოდა საქართველოს კონსტიტუციაში ჩანაწერის გაკეთებას შრომის ინსპექციასთან დაკავშირებით. ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, ვინც არ უჭერს მხარს კონსტიტუციაში ჩაწერას შრომის ინსპექციის შესახებ დებულების, ეს ეწინააღმდეგებოდა შრომის უსაფრთხოების საკითხს ან შრომის ინსპექციის შექმნის საკითხს. არავითარ შემთხვევაში ეს ასე არ უნდა იქნას გაგებული და ასე არ უნდა იქნას ინტერპრეტირებული. საუბარი იყო, დისკუსია იყო იმაზე, უნდა კონსტიტუცია არის თუ არა ადგილი კონკრეტული გარკვეული ინსპექციის უწყების თუ რაღაც ასე თქვათ, ასეთი წარმონაქმნის ჩასაწერად. ამაზე იყო ძირითადად დისკუსია. რა შეეხება იმას, შრომის ინსპექცია არის თუ არა საჭირო, ამაზე პასუხი დიდი ხნის წინ არის გაცემული, იმიტომ რომ ასოცირების შეთანხმებით მის მიხედვით ჩვენ ვალდებულებები გვაქვს გარკვეულწილად აღებული სხვადასხვა მიმართულებით და მათ შორის ერთ-ერთი არის სწორედ შრომის უსაფრთხოების თემატიკა და შრომის ინსპექცია. ამ საკითხს თავისი მოწინააღმდეგეები, რა თქმა უნდა, ყავს და არ არის ერთგვაროვანი საკითხი, არიან მომხრეებიც, რა თქმა უნდა, არიან მოწინააღმდეგეებიც, ორივე მხარეს აქვს თავისი არგუმენტები, მაგრამ ერთი რამ არის ცხადი, არის ის, რომ დღეს ახალხო დამცველმა იმ კონფერენციაზე, რომელიც თქვენ ახსენეთ, წაიკითხა სტატისტიკა შრომის ადგილზე გარდაცვლილი და დასახიჩრებული ადამიანების და ეს არის ძალიან დიდი რიცხვები. იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ძიმე ინდუსტრია განსაკუთრებულად ქვეყანაში არ გვაქვს და მაინც ესეთი ძიმე რიცხვები არის და ძალიან დიდი ციფრები არის, ეს არის რა თქმა უნდა ყურადღება მისაქცევი და საგანგაშოც კი ვიტყოდი. რა თქმა უნდა, შრომის ინსპექციის შემოღება არ გულისხმობს იმას, რომ უბედური შემთხვევები სამუშაო ადგილზე სრულად აღიკვეთება და დაზღვეული ვიქნებით ამისგან, სამწუხაროდ ბოლომდე დაზღვევა არ არსებობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სწორი მიმართულებით უნდა გადაიდგას ნაბიჯები, უნდა გადაიდგას პრევენციისკენ, უნდა გადაიდგას რისკების შემცირებისკენ და უნდა გადაიდგას იქეთ, რომ უსაფრთხოა შრომის ადგილი იყოს მეტნაკლებად რამდენიმე შესაძლებელია უსაფრთხო. თამარ, დღეს როდესაც ჯანდაცვის მინისტრმა წარადგინა ცვლილებათა ეს პაკეტი, რომელზეც ახლა დღეს ლაპარაკობთ, ითქვა, რომ საბოლოოდ პარლამენტმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რა ტიპის სანქციები დაეკისრება ამა თუ იმ დარღვევისთვის, ამა თუ იმ კომპანიას. როგორ ფიქრობთ, კარგი მექანიზმი რა შეიძლება რომ აღმოჩნდეს, რა ტიპის სანქცია, რომ გასაგებია, რომ სრულად შეიძლება არ აღმოიფხროს ასეთი პრობლემები, რომელიც ქონია უკვე, თუმცა მინიმუმამდე რომ შემცირდეს. ხომ არ იქნება ძალიან მსუბუქი სანქციები, რაც რეალურად არაფერსაც არ შეცვლის? უშუალოდ კანონპროექტი მე ჯერ არ მინახავს, მე ჯერ პარლამენტამდე არ მოსულა და შესაძლებლობა არ მქონია, რომ ასე ვთქვათ, საჯარო ვერსიას გავცნობოდი. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის და ყველაზე კარგი ალბათ არის ის, რომ თემა გაიხსნა, საკითხი გაიხსნა. საქართველოს კანონმდებლობა ფაქტობრივად არცნობდა შრომის უსაფრთხოების სტანდარტებს და შრომის ინსპექციის გარშემო რეგულაციებს და კარგია, რომ იქნება კანონი, რომელზეც და კანონპროექტი, რომელზეც ჩვენ დავიწყებთ მუშაობას და შესაბამისად ეს საკანონმდებლო ჩარჩო გაჩდება. აი ამ სამუშაო პროცესში ბევრი დეტალი იქნება ცხარე დისკუსიის საგანი. მე ამაში ეჭვი არ მეპარება. არიან როგორც ჩვენს გუნდში, ასევე მთლიანად პარლამენტში ადამიანები, რომლებსაც აქვთ განსხვავებული მოსაზრებები ამ თემაზე, არიან ადამიანები, რომლებიც ცხარე და ისეთი ძალიან გულანთებული მხარდამჭერები არიან მაქსიმალურად მკაცრი ზომების შემოღების და არიან პირიქით
ამით ადამიანები, რომლებიც პირიქით უფრო ლიბერალურ მიდგომას უჭერენ მხარს. ამიტომ ჩვენ ძალიან ცხარე და საინტერესო დისკუსია გველოდება. ამ წუთში ჩემთვის ცოტა ძნელია თქვენ კითხვას პასუხი გავწედა ზუსტად სანქციების ზომაზე გესაუბროთ, ალბათ მოგვიანებით თუ გვექნება შესაძლებლობა ცოტა უფრო დეტალებზე მეტად შემეძლება საუბარი. მთავარია რომ დისკუსია პარლამენტში გადმოვიტანეთ, მთავარი არის რომ კანონ პროექტი იქმნება და ზუსტად საბოლოოდ როგორ სახეს მიიღებს ეს კანონი არის უკვე საპარლამენტო განხილვებზე დამოკიდებული. ანუ საბოლოო პროდუქტი ჩვენ ზუსტად რა ტიპის ინსპექცია გვექნება, რა ტიპის უსაფრთხოება გვექნება და რა ტიპის სანქციები გვექნება, ამას ნახავთ სამუშაო პროცესს, საპარლამენტო სამუშაო პროცესის ბოლოს. რაც არის მთავარი არის ის რომ სანქცია თუ იქნა ზედმეტად სუბუქი მარტივი, ის ვერ შეასრულებს უბრალოდ თავის დატვირთვას, ამიტომ სანქცია იმ დაგვარი უნდა იყოს, რომ თავისი ეფექტი ქონდეს, როგორც პრევენციული, ასევე გარკვეული რიგ შემთხვევაში სადამსჯელოც კი. ასე რომ სანქციებს ალბათ სანქციების ფორმულირების დროს ამ პრინციპებს გავითვალისწინებთ. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. ეს თამარ ჩუგაშვილი იყო პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. ლინა, თქვენც მინდა რომ იგივე კითხვა დაგისვას. მესმის რომ წინასწარ რთულია იმაზე ლაპარაკი, როგორი შეიძლება აღმოჩნდეს კანონი, როგორ დარეგულირდება პრობლემები, რომელიც დღეისთვის არსებობს. კარგ შემთხვევაში რა ტიპის სანქციები უნდა არსებობდეს, რო რაღაცნაირად შეიცვალოს ის რეალობა, რომელიც დღეისთვის გვაქვს, განსაკუთრებით იმ ადგილებში, სადაც ადამიანის სიცოცხლეს ექნება სამუშაო ადგილზე საფრთხე. ერთი რამ ჩვენც არ ვიცნობთ კანონ პროექტს, ჩვენთვისაც სიახლე იყო ის, რომ დღეს გავიდა მთავრობაზე, დღეს უკვე მოგვეწოდა სამინისტროსგან და ალბათ მომავალ კვირას უკვე გვექნება საშუალება, რომ ძალიან დეტალური კომენტარები გავაკეთოთ მასზე. თუმცა ქალბატონელზე საუბრობდა მონახაზზე, მთავარ ჩარჩელზე და იმ სიახლეებზე, რომელსაც გვთავაზობს კანონი. პირველი საკითხი ეს არის, სად შედის ინსპექტირება აღნიშნული კანონპროექტის შემდგომ. ჩვენი მთავარი მოთხოვნა, როცა ვსაუბრობდით სრულფასოვან ინსპექციაზე, ყოველთვის იყო ის, რომ დაშვება ინსპექტირებას უნდა ქონდეს ყველგან. და მე, როცა ქალბატონელზე საუბრობდი, მძიმე მავნე და საშიშ პირობებიან სამუშაოებზე, ალბათ რამდენიმე პროცენტი არის საერთოდ კომპანიების ესეთი ძალიან მცირე. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ დაშვება ინსპექტირების შემოდის მცირე ნაწილზე კომპანიების, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმ აზრით, რომ ეს არის უსაფრთხოების და ჯანდაცვის ნაწილში ყველაზე მძიმე სამუშაო ადგილები, თუმცა მაინც აი ამ მოდელშიც ინსპექტირებას მიღმართება ძალიან ბევრი სფეროები, სადაც დაშვება ისევ არ ექნება ინსპექციას. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ გავიაზროთ საქართველოს მთავრობა დღეს მოდის იმაზე, რომ ძიმე მავნე და საშიშ პირობებიან სამუშაოებზე მისცეს უპირობო დაშვება ინსპექციას, რაც არის კარგი, თუმცა ეს არ არის სრულფასოვანი და თუ პროცენტულობას შევხედავ, დავინახოთ, რომ ძალიან მცირე რაოდენობის კომპანიები არის სახელმწიფოს ესეთი დაკვირვების ქვეშ. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ალბათ იქნება დებატის საგანი და ჩვენი მხრიდანაც ამაზე იქნება კრიტიკა, ეს არის რაზე ვრცელდება შემოწმების მანდატი. ქალბატონელზე საუბრობდა, რომ მთავრობის მონახაზი არის უსაფრთხოების და ჯანდაცვის საკითხებზე. მხოლოდ დღესაც კონფერენციაზე ძალიან ცხადად აილოც უთითებდა და ძალიან ბევრი ექსპერტი, რომ არ იმიჯნება შრომის უფლება, შრომის უსაფრთხოების და ჯანმრთელობისგან იმდენად დაკავშირებული საკითხებია, მაგალითად ზეგანაკვეთური შრომა. ამ მოდელში არ შემოწმდება, თუმცა მას აქვს ძალიან დიდი გავლენა ადამიანების ჯანმრთელობაზე და საქმებულების ჯანმრთელობაზე. ამიტომ როგორ შეიძლება გამოიხსნას ეს საკითხები, ესეც იქნება სირთულე და მეორე მხრივ ეს არ იქნება სრულფასოვანი მანდატის მქონე მექანიზმი, თუმცა მისი მანდატი უსაფრთხოების ნაწილში იქნება უპირობო დაშვების და პლუს ეს იქნება სანქციების მექანიზმები და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა ტიპის სანქციას გვთავაზობს ახალი კანონ პროექტი. ერთეს არის გაფრთხილება, ვადის მიცემა, რაც არის საერთაშორისო სტანდარტის და პრაქტიკაც, ინსპექტირების მთავარი, ესე თქვა, მანდატი და ბუნება არის პრევენციული მექანიზმები, დისკუსიაში შესვლა დამსაქმებელთან, რჩევის მიცემა, რეკომენდაციის მიცემა და მხოლოდ მას შემდგომ რეპრესიული მექანიზმების ამოქმედება თუ ყველა რესურსი დიალოგის და გამოსწორებისა ნებით ამოიწურება. რა მექანიზმი აქვს ინსპექტირებას ამ მოდელში რეპრესიული, რაც განაპირობებს რეკომენდაციების შესრულების შესრულების აუცილებლობას. ანუ თუ რეპრესიული ბუნება არ იქნება მყარი და ძლიერი, წინარე პერიოდიც იქნება სუსტი. ანუ რეკომენდაციას არ შეასრულებს მარტივად, გაფრთხილებას არ შეასრულებს მარტივად კომპანია, თუ მას არ ელის მნიშვნელოვანი პრობლემები სახელმწიფოს მხრიდან კანონის დაცვის კუთხით. ამ ნაწილში ჩვენ ვიცით, რომ ეს სანქციები არის საკმაოდ ლიმიტირებული, რაც იქნება ალბათ დებატის და მნიშვნელოვანი დებატის საგანი. მაქსიმალური სანქცია თუ არ მეშლება, არსებულ მოდელში არის განსაზღვრული 5000 ლარით. რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემა შეიძლება იყოს სანქციების სისუსტის კუთხით, რამდენადაც ჩვენ მითუმეტეს თუ საუბრობთ მძიმე მავნე და საშიშ პირობებიან კომპანიებზე, რომლებიც არიან საკმაოდ დიდი მოცულობის, მრავალი დასაქმებული ყავთ, ასევე მოგება მათი ძალიან მაღალია და ბრუნვა ზოგადად, რაც რა თქმა უნდა ამ ჯარიმის პირობებში შეიძლება არ იყოს ადეკვატური და ჯარიმის ნაწილში უბრალოდ უნდა თქვა ის, რომ მნიშვნელოვანია ჯარიმის ოდენობები, არის ერთ-ერთი პრინციპული საკითხი ჯარიმების გამოწერის პოლიტიკაში, ჯარიმა უნდა იყოს ჯარიმის დადგენა
მინისტერ არის ძალიან რთული, ის უნდა იყოს მოქნილი და ის ყოველთვის უნდა იყოს თანხმედრაში კომპანიის ბრუნვასთან, მის მოგებასთან და იმასთან, რომ მან გაიაროს ზუსტ ზღვარზე, ეს იყოს მტკივნეული კომპანიისთვის, მაგრამ არაიმდენად მტკივნეული, რომ სერიოზული პრობლემები შეექმნას ბიზნესს. რამდენად იქნება აი ეს მოდელი ჯარიმების საკმარისად მტკივნეული და ესეთი ნიშანი კომპანიისთვის, რომ მან გაფრთხილება უნდა შეაცვლოს, ეს რა თქმა უნდა იქნება დავის საგანი უკვე საქართველოს პარლამენტში. ქენი მოსაზრება მაინტერესებს, რაც ახალიდან ლაპარაკობდა, თუმცა კითხვასაც დავსვამ თუ შეიძლება. დღესვე ითქვა, რომ კანონმდებლობაში ცვლილებები ეტაპობრივად განხორციელდება 4-დან 9 წლის ვადაში. რასაც ლინა ლაპარაკობდა ახლა, ხომ არ მივიღებთ ისე, რომ შეიძლება რაღაც მხრივ დაცული იყოს ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა სამუშაო ადგილზე, თუმცა მივიღოთ ისე, რომ მისი შრომითი უფლებები არ იყოს დაცული. თუნდაც ეგრეთ წოდებული ოვერტაიმი, ხო? ანაზღაურება, რასაც იმაზე მეც მუშაობენ, ზეგანაკვეთური, ხო, შრომა. გეთხმებით იმაში და აბსოლუტურად განსხვავებული მოსაზრება არ არსებობს. ჯარიმა უნდა იყოს იმისათვის, რომ ეფექტიანი და ქმედითი იყოს ინსპექცია, მისთვის ჯარიმას შესაბამისი ოდენობა უნდა იყოს ჯარიმის განსაზღვრული. რაზედაც საპარლამენტო ფორმატში ამაზე საკმაოდ უფრო ფართოდ და ვრცლად გაიშლება დისკუსია და უფრო მეტად ვიმსჯელებთ ამ საკითხზე. რა შეეხება ის დასახელებული მძიმე მავნე კომპანიების, სამწუხაროდ სწორედ აი ამ კომპანიების ხარჯზეა ის სტატისტიკა, რომელიც ახეზე გვაქვს. ის გარდაცვლთა რაოდენობა უბედური შემთხვევების მიყენებული ტრავმების შედეგად დაზიანებულ ოჯახების და მათი დასაქმებულების რიცხვი საკმაოდ სწორედ აი ამ მცირე, მაგრამ საგანგაშო სტატისტიკის გამო სწორედ ამიტომაც დაიწყო პირველი ნაბიჯი. სწორედ უნდა იყოს ის ფუნდამენტური უფლება, რაც გააჩნია ადამიანს, ის იყოს დაცული სიცოცხლის უფლება და ამიტომაც გადაიდგა ის ნაბიჯი და მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რომ იყოს მავნე და მძიმე პირობებში. ხადია ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ეტაპობრივად იმ თანმიმდევრული პოლიტიკით, რომლის შემუშავებას ჩვენ გვევალება უშუალოდ თავრობას, ეს ეხება შრომის ინსპექტორების ეროვნული პოლიტიკის სტრატეგიული დოკუმენტის შემუშავებას, რომელსაც ექნება შესაბამისი ხუთწლიანი გეგმა და სამოქმედო გეგმა, სადაც ჩაიწერება არამედ საკანონმდებლო ბაზა, მისი სრულყოფა, არამედ ჩაიწერება ის კონკრეტული აქტივობები, ანგარიშგების ფორმები, ის სტრუქტურა, ასევე ის ტრეინინგები და აქ ჩართული ასევე დამსაქმებელთა და როლი თავად საერთაშორისო ორგანიზაციების იქნება ასახული. თითოეული უწყების კონტრიბუცია იქნება ასახული. ეს 4-დან 9 წლამდე პერიოდი კონკრეტულად რა ეტაპებს მოიცავს და ვთქვათ შრომითი უფლებები როდის შევა ძალაში უფრო კმედითი ვიდრე დღეისთვის არსებობს. რა შეეხება შრომის უსაფრთხოების კანონ პროექტის მიღებას, ამის ვადად განსაზღვრული იყო 2019 წელი, დამეთანხმება ქალბატონი ლინა, მაგრამ რადგანაც ეს აი ეს პროცესები, რადგანაც ეს ბოლო პერიოდის მოვლენები, ბოლო წლების სტატისტიკა იყო საკმაოდ მძიმე, ამიტომაც გადაწყდა ფორცირებულად დაწყებული იყო ამაზე მუშაობა და 2017 წლიდან გეგმავთ, რომ პარლამენტში უკვე როდესაც დაიწყება ამაზე მუშაობა, იყოს მიღებული დროულად ეს კანონი და შესაბამისად ამოქმედდეს პირველი ამ სახით მძიმე და მავნე სამუშაოებზე გავრცელდეს. ხადია 2019 წლამდე უკვე ის დირექტივა, რომელიც გულისხმობს იმ პრინციპების შესრულებას, რომელიც გავრცელდება არა მარტო კერძო სექტორზე, არამედ საჯარო სექტორზე, რომელიც შრომის უსაფრთხოების კუთხით მოაგვარებს და დაარეგულირებს როგორც დამსაქმებლის, ასევე დასაქმებულის უფლებებს და მოვალეობებს. აქ ცალსახად უნდა იყოს გამიჯნული ეს კანონ პროექტი ეხება არა მარტო დამსაქმებლის ვალდებულებას, რომ იზრუნოს დროულად, მიაწოდოს რისკების შესახებ, აკრძალული სამუშაოების შესახებ, ინსტრუქტაჟი ჩაუტაროს და ასე შემდეგ, არამედ დასაქმებულის ვალდებულებაც არის აქ, მან შეასრულოს ის ინსტრუქტაჟი, თუმცა ის შეუსრულებლობა დამსაქმებლას არა თავისუფლებს, ხადია პასუხისგებლობისგან, თუმცა მისი უფლებაც შემოდის, თუ კი დაინახავს საფრთხეს, კონკრეტულ საფრთხეს, რომელიც მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე ემუქრება, მისი უფლება არის შეწყვიტოს და ამის შესახებ დამსაქმებელს დაუყოვნებლივ უნდა აცნობოს. ანუ ეს არის ის პრინციპები, რომელიც ჩადებულია და ცხადია ის დანარჩენი 9 წლამდე გაწერილი ის დირექტივები ეტაპობრივად იქნება ასახული, ვალდებულებები შესრულებული. რა შეეხება უფლებრივ ნაწილს, ამასთან დაკავშირებით ყოველას მოეხსენება, რომ ჩვენ მომზადებული გვაქვს კანონ პროექტი, რომელიც პირველი დირექტივა, რომელიც აუცილებლად შესასრულებელი დირექტივა ეხება დისკრიმინაციის აკრძალვას და
თანაბარი შესაძლებლობების უზრუნველყოფას. ამასთან დაკავშირებით იყო შესაბამისი კანონპროექტი მუშობა, რაზედაც მიმდინარეობს მსჯელობა მთავრობაშიც და შემდგომ უკვე ის წარედგინება პარლამენტსაც. გასაგებია, დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდა ევროკავშირის ელჩი იანო შერმანი და მინდა რომ ციტატა წავიკითხო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო. ევროპის მაგალითმა გვაჩვენა, რომ შრომის ინსპექციას არ მოაქვს მძიმე შედეგები ბიზნესისთვის, პირიქით იმისთვის, რომ საქართველოს ჰქონდეს ეკონომიკური ურთიერთობები განვითარებულ ქვეყნებთან, მნიშვნელოვანია იყოს ეფექტიანი შრომის ინსპექცია და დაცული იყოს მშრომელთა უფლებები. ლინა, საიდან გაჩნდა მოსაზრება, რომ შრომის ინსპექციამ შეიძლება ბიზნესი დააზარალოს და ეკონომიკურ წინსვლას ხელი შეუშალოს? ალბათ ეს ბოლო პერიოდში რაც გვესმის, თუნდაც იგივე ამ დიდი განხილვებისას პარლამენტში, ხო, ეკონომიკური გუნდი არის ამის წინააღმდეგი, რომ მსგავსი ტიპის ჩანაწერი იყოს კონსტიტუციაში. საიდან მოვიდა ეს ყველაფერი? ესეთი მოსაზრებები შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან მყარად ჩნდება დაახლოებით 10 წლის წინ ჩვენს ქვეყანაში, როცა ეკონომიკური განვითარების ხედვით მთავრობა აცხადებს, რომ ეს ხედვა, ეს მოდელი განვითარების ეს პარადიგმა არის წინააღმდეგობაში ნებისმიერი კონტროლის და მონიტორინგის მექანიზმის თან სახელმწიფო საერთოდ არ უნდა ჩაერიოს კერძო პირებს შორის ურთიერთობაში და მან რეალურად 2005-2006 წლებში საქართველოს მთავრობამ ესეთი მოდელი შექმნა და ამ არგუმენტებით მათ შორის შექმნა ეს მოდელი და ეს მოდელი გრძელდება დღემდე, ეს არგუმენტები გრძელდება დღემდე. მიუხედავად იმისა, რომ ახალ და ძველ მართულ გუნდ შორის არის გარკვეული განსხვავებები, მათ შორის სოციალური პოლიტიკის წარმოების კუთხით, ჩვენ ხედავთ, რომ ეკონომიკური ხედვა და ეკონომიკური გუნდის პოლიტიკა არ იცვლება, არც არგუმენტები არ იცვლება და მეორე ეს მითი, ასე ვთქვათ, ეს არასწორი, სრულიად არასწორი ხედვა, სრულიად გაიზიარა ბიზნესმა, გამოიყენა აი ფარაფარა და დღეს ბიზნესი დღევანდელ შეხვედრაზეც, აქამდე ყველა შეხვედრაზე საუბრობს იმაზე, რომ ეს დააზიანებს ბიზნესს. თუმცა საბედნიეროდ აი ამის პარალელურად ძალიან ბევრი ექსპერტული მოსაზრება ჩნდება, მათ შორის ევროკავშირის ელჩის ციტატა წაიკითხეთ, რომელიც ძალიან ცხადად, არამხოლოდ ელჩი, მთლიანად ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება ძალიან ცხადად ამბობს იმას, რომ შრომის ინსპექტორება და ზოგადად სახელმწიფო საზედამხედველო ფუნქცია არის კავშირში არამარტო სოციალური პოლიტიკის წარმოებასთან, არამედ სავაჭრო ურთიერთობებთან, ქვეყნის კონკურენტუნარიანობასთან და ასე შემდეგ. პირიქით, ევროკავშირი ხედავს, რომ ეს არის ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი ინსტრუმენტი, მათ შორის სახელმწიფოს ხელში. მას არ აქვს არა თუ გამაზიანებელი ეფექტი პირიქით. ის არის ხელი შემწყობი ბიზნესისთვის და დღეს ამას ძალიან ხშირად აშხერებდნენ სხვადასხვა ექსპერტები, რომელიც ესწრებდნენ კონფერენციას იგივე შრომის საერთაშორისო ორგანიზაციიდან. ამდენად ეს არის მითი, რომლის მსხვრების პროცესი ახლა რეალურად მიდის, თუმცა ძალიან რთულია, იმიტომ რომ მთავრობა დიდწილად და ბიზნეს ორგანიზაციები ერთხმაში ცდილობენ, რომ წინააღმდეგობა გაუწიან ამ პროცესს ამ არგუმენტებით და სამწუხაროდ ისინი არიან ძალიან გავლენიანები, გაცილებით გავლენიანები, ვიდრე ვართ ჩვენ. თუმცა მე მგონია, რომ გარკვეული ტიპის ცვლილებები და თუნდაც ეს კანონპროექტი არის ერთი ნაბიჯი დამატებით, მაგრამ იქნება ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც ჩვენ დამატებით უნდა დავაყენოთ ამ პროცესში, მათ შორის რატომ თუნდაც კითხვა, რატომ არ შეიძლება, რომ ამავე კანონპროექტმა მოიცვას შრომის უფლებები თუნდაც მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათით. ეს ხომ არის სრულიად უვნებელი მოდელი ბიზნესისთვის, უბრალოდ შედის ინსპექტირება, მაგრამ არანაირი ბერკეტი მას არ გააჩნია. თუნდაც აი მინიმალურ გარანტიებზე, რომ შრომის უფლების დანახვის შანსი მაინც ჰქონდეს სახელმწიფოს, ხდება თუ არა ეს განეკუთვნის შრომ, არის თუ არა კონტრაქტები, თუნდაც ანალიტიკური საქმიანობა განახორციელოს, ამის საწინააღმდეგო არგუმენტი რა შეიძლება იყოს ბიზნესისგან თუ სახელმწიფოსგან, ალბათ საინტერესო ექნება ამ არგუმენტების მოსმენა. და ერთი საკითხი მინდა დავამატო, როცა ვლაპარაკობ შრომის ინსპექტორების მექანიზმის გაძლიერებაზე, გაზრდაზე, არ უნდა დაგვავიწყდეს ის რესურსები, რაც მას სჭირდება და მნიშვნელოვანი ალბათ სახელმწიფო მისაუბროს იმაზეც, რა დამატებითი რესურსების ალოკაცია უნდა მოხდეს. ეს არის ინტელექტუალური რესურსი, ექსპერტული რესურსი, ადამიანური ფინანსური რესურსი, რეგიონული ოფისები და ასე შემდეგ, ანუ ძალიან დიდი მატერიალური ბაზა იმისთვის, რომ ის, რაც თუნდაც მინიმალური კანონში გვექნება, იყოს რეალურად აღსრულებადი. ამის გარეშე უბრალოდ შეუძლებელია გამართული ინსპექციაზე საუბარი და ერთი საკითხი, რომელიც ყოველთვის ყურადღების მიღმა გვრჩება, ეს არის ინდივიდუალური მონიტორების დამოუკიდებლობის ხარისხი. რაც არის მნიშვნელოვანი, მით უფრო იმ პირობებში, თუ მონიტორებს ექნებათ თუნდაც საწარმო საქმიანობის შეჩერების უფლება, მათ უნდა ჰქონდეთ ძალიან მაღალი დამოუკიდებლობის გარანტიები, რომ ის რისკები, რომელზეც ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე, ეს რისკები იყოს დასხვაული და ესეთი ჯანსაღი ურთიერთობები შედგეს სახელმწიფოს დასაქმებულს და დამსაქმებელს შორის. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, როდესაც დაიწყება საპარლამენტო ხილები, რეალური სივრცე ცხადია დაუთმობს საეთერო დროს ამ საკითხს. უგრძნობი მადლობა ლინა გვინიანი ძელზაჭგერენაია პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. რეალური სივრცე ამით დასრულებულია. მადლობა, რომ გვეყურეთ ნახვამდის.